ლამაზ მეგობრებო, აი მე ვიწყებ ახალ ვლოგს და მიხარია რომ მაქვს მოტივაცია და მონდომება და მარტო მოტივაცია არ არის რომ რამე გააკეთო, აუცილებელია დისციპლინა, თავის დაძალება და შემდეგ გიხარია რომ ეს გააკეთე და დააძალი შენთან რადგან ყოველთვის არ გინდა გამოწყობა, ყოველთვის არ გინდა რამე გემრიელის გააკეთება, უცბად რამე საჭმელს გააკეთებ როგორდაც მირთონ და ისეო, არის ეგეთი მომენტები რა თქმა უნდა, სახლის დალაგება, მაგრამ როცა არის დისციპლინა, ანუ თავის დაძალება, ანუ როგორც სკოლაში უნდა ვისწავლო, უნდა დისციპლინა მქონდეს და ეგ არის ერთ-ერთი მთავარი ჩვენი ცხოვრების დილა გათენდა სპორტით და ვარჯიშით კი დავიწყე მე უკვე ჩემი ვარჯიში. ახლა არ ვიტყვი რომ თავს ვიკლავ, იმიტომ რომ ვერ ვიტან მე. აი ესეთი სპორტი, როდესაც აი ყველაფერი ტკივა და აი საშნად გრძნობ თავს, ვერ ვიტან მაგას, არც მინდა ასეთი ვარჯიში. ამიტომ დავიწყე პილატის გაკეთება. ეს არის ვიდეოები, სადაც თითქოს და უბრალოდ ძვლებს, კუნთებს ჭიმავ, მაგრამ ძალიან კარგად მოქმედებს კუნთებზე, წელის ტკივილზე, კისრის და მხრების ტკივილზე. მაგ პილატის ვიდეოებს დაგიდებთ ჩემი ვიდეოს დაბლა. ქართულად არ არის ვიდეოები, არის ფრანგულად, არის რუსულად და ქვია პილატ. ამიტომ აუცილებლად დაგიდებ და თქვენ თუ ჩემსავით არ გიყვართ ეგეთი სპორტი, რომელიც აი ყველაფერს რომ გატკენს და ძლივს რო სუნთქავ და ოფლი რომ მოგდის და აი საშნელება, ეგეთ რაღაც არ მიყვარს მე პირიქით, მინდა რომ მივიღო სიამოვნება და ამიტომ ეს პილატ არის ძალიან კარგი, როგორც იოგა, ასეთი რაღაცა, მაგრამ თითქოს უფრო იჭიმება კუნთი და უფრო გრძნობ, რომ მაინც მუშაობს ყველაფერი. ამიტომ 30 წუთი მაგით დავიწყე, დილით ავდექი 8 საათზე, ძალიან სთი, მეთქი всё უნდა ავდგე და გავაკეთო, დავიწყო, რომ ვიწყებ, უკვე უნდა გავაგრძელო. ორივეს ეძინა, თან ეგ იყო კარგი, როცა ორივეს ეძინა და ჩემთვის მარტო ვიყავი. ამიტომ ასე პილატის მერე კარგად დავისვენე, რომ წამოვდექი ფეხები, ხელები მიკანკალებდა და მივხვდი, რომ კარგად იმუშავა კუნთებმა, ძალიან გამიხარდა, რადგან რაც გავაჩინე, მის მერე არ დამიწყია სპორტი ვარჯიში და ეგ აუცილებელია, მაგრამ ეგრევე არა. აქ გვეუბნებიან სამი თვე მაინც დაელოდეთ, რომ დაიწყოთ ვარჯიში და სპორტი. ეგ გავაკეთე, შემდეგ გაიღვიძა ორივემ, ისაუზმეს და შევდექი სამზარეულოში, გავაკეთე პიცა, გავაკეთე სუპი, გოგრის სუპი, ჩემი ფირმული გოგრის სუპი, როგორც იცით, ძალიან გიყვარს ჩემი გოგრის სუპი და ჩემმა მშობლებმა კიდევ ერთი გოგრა გვაჩუქეს მისი ბაღჩიდან, ამიტომ გავაკეთე გოგრის სუპი. ძალიან გიყვარს ეგ სუპი და მეთქი რომ გვერდზე რამე იყოს, გავაკეთე პიცა. სახში მქონდა ყველი და ამიტომ მეთქი პიცას გავაკეთებ. უნდა მარტო შევაგდო ღუმელში, მე რეკაჩვენებთ. რა გავაკეთე დღეს? ხო, რა ვიცი, ვიზიტები მქონდა, დასარეკი მქონდა, გადამოსარეკი მქონდა, ეგენია ვიღე. და ასე ახლა არის უკვე დილის 11 საათი და ამდენ რაღაც გავაკეთე, ძალიან მიხარია. შემდეგ მივდივართ აუზზე, რადგან დენის ცურვა აქვს დღეს 4 შაბათს. და ამიტომ ასე ალბათ იქიდან სადმე მაღაზიაში გავივლი. როგორც ყოველთვის აუცილებელი არ რამე ვიყიდო, მაგრამ კუკს დავარტყავ, იდეებს მივიღებ, რომ სახალწო საჩუქრები უკვე დავიწყო. ამიტომ ასე შემოკარგებო, ძალიან მიხარია რომ ჩემი დილა ასე პროდუქტიულად დაიწყო. მინდა რომ გავცე ერთ კომენტარს პასუხი. ანა, მე მგონი ანა, ხო, ანამ დამისვა კითხვა, მაქვს თუ არა შემოსავალი YouTube-დან, ანუ YouTube მიხდის თუ არა, როდესაც მე ვიდეოებს ვდებ. მე ერთხელ უკვე ვილაპარაკე მის შესახებ, მაგრამ მე მგონი ერთი წელია, წელიწადი გავედა, იმის მერე მომემატა გამომწერლებიც, ლაიქებიც მომემატა, ნახვაც მოემატა ჩემს ვიდეოებს, ამიტომ ახლა აგიხსნით როგორ რანაირად. ესე იგი, იანვრის 23 წლიდან, ანუ უკვე ნელ-ნელა ერთი წელია, ყოველ 4 თვეში ერთხელ YouTube მისმებს 90 ევროს.
მე ძალიან მიხარია. ეგ იგივე პატარა შემოსავალია, სიურპრიზია, საჩუქარია ჩემი. ძალიან მიხარია. არ არის დიდი თანხა, მაგრამ მშვენიერი თანხაა, მე ვფიქრობ, დაწყებისთვის. მასე დავიწყე და სახში ვზივარ, ვიდეოებს ვიღებ და 4 თვეში ერთხელ 100 ევრომდე მაქვს. ძალიან კარგია, მიხარია, რა თქმა უნდა. ძალიან ბევრი იუთუბერი, ბლოგერი, ფრანგი, რუსი და ესეთები. ქართველები არ ვიცი, მაგრამ სხვები ვიცი, რომ ზოგი კარგად კარგ ხელფას იღებენ. ვიტყოდი კიდე, დაჟე მილიონერები არიან, მაგალითად აქ ევროპაში არის ფრანგი მილიონერი ადამიანები, რომლებმაც უბრალოდ YouTube-ით მოიგეს ეს ყველაფერი და მარტო YouTube-ით არა, რა თქმა უნდა. რადგან როდესაც ბევრი გამომწერი ყავს, ბრენდები წერენ და გეუნებიან, მიეცი რეკლამა ჩემს პროდუქციას და ამ ხლა თანხას გადაგიხდი. და ამიტომ მაგის დახმარებითაც, რა თქმა უნდა, ხელფასი იწევა. მე ჯერჯერობით არ მაქვს ბრენდების უარი, ჯერჯერობით არავის არ მოუწერია. მე დიდი სიამოვნებით ველოდები, რა თქმა უნდა. არ მინდა ახლა რომ რაღაცა უცხო და უცნაურმა ბრენდმა მომწეროს და მითხრას ჩემს პროდუქციას მიეცი რეკლამა, რომელიც მე მაგალითად არ მომწონს და არ მიყვარს, რა თქმა უნდა, ვეტყვი უარს. მაგრამ ამ მარტო YouTube-ით არ ცხოვრობს ხალხი, ვისაც დიდი კანალი აქვთ, ძალიან ბევრი გამომწერი აქვთ, მარტო YouTube-ით არ ცხოვრობენ. რა თქმა უნდა, ბრენდების გარეშე არ ექნებოდათ იმ ხლა ხელფასი, როგორც დღეს აქვთ. ამიტომ ასეანა, შენს კომენტარს გავცემ პასუხს, კი YouTube-ი მირიცხავს 4 თვეში ერთხელ. და რატო 4 თვეში ერთხელ, შეიძლება შემეკითხოთ? უბრალოდ ნელ-ნელა მიგროვდება. YouTube-ი გვაძლებს ფულს, როდესაც გვიგროვდება 70 ევროზე მეტი. და როგორც კი გადადის 70 ევროს, მაგ თვის მეორე დასაწყისში მირიცხავენ, ანუ თვის ბოლოს ან თვის დასაწყისში. და გამომდის ესე, რომ 4 თვეში ვაგროვებ 90 ევროს. მაგალითად, სექტემბერში დამიჯდა 94 ევრო და ახლა ვუყურებ ჩემს YouTube Google AdSense-ის აკაუნტს და იქ ვხედავ, რომ დეკემბრის შუალედ თარიღში დამიჯდება 98 ევრო. ამიტომ ასე პატარა საახალწლო საჩუქარი მაქვს. ძალიან მიხარია, დიდი მადლობა თქვენი დამსახურება და ჩემი შრომის დამსახურება, რა თქმა უნდა, რომ ასე ვწვალობ და მაინც გიღებთ ვიდეოებს და გაჩვენებთ ჩემს ცხოვრებას და გაძლევთ მოტივაციას, მონდომებას, რომ წინ წახვიდეთ თქვენ. მე YouTube-ი მაძლევს ძალიან დიდ მოტივაციას. გოგოები, ვინც ვიდეოებს იღებენ და რაღაც საკეთებენ, ვაიმე მეც მინდა, ვაიმე მეც გამომივა, ვაიმე მეც გავაკეთებ. აი მაგალითად, ჩემი დის ვიდეოებს რო ვუყურებ, სახს ვალაგებს ესე კუთხე კუნჭულით, მეც გავიქცევ ხოლმე და ვიწყებ დალაგებ. იმიტომ რომ მოტივაციას მაძლევს და მონდომებას მაძლევს. არ ვიცი, მე ძალიან მიყვარს YouTube-ი, აი ძალიან. პატარა რა, 13 წლიდან რაც მახსოვს, ჩემი ოცნება იყო ეს გავხდარიყავი ბლოგერი. ჩემი ოცნება. ამიტომ მე მგონი ნელ-ნელა ხდება, რადგან მე უკვე ვარ ბლოგერი და ძალიან მიხარია, როგორც გითხარით, მე სცენაზე ვდგავარ, თქვენ ხართ ჩემი პუბლიკა და მეც მიდი და ხანდახან გაგაცინებთ, ხანდახან მოტივაციაც მოგცემ და ასე შემდეგ. ამიტომ ასე შემოკარგებო, გავეცი თქვენ კომენტარს პასუხი. არ მოგერიდოთ, დამისით კომენტარებში კითხვები და მე გავცემ ხოლმე თქვენს კითხვას ასე ვიდეოში. კიდე რა ხდება? ხო, ამანათი მომივა ახლა. დღეს უნდა მომივიდეს წესით. შინიდან გამოვიწერე რაღაც რაღაცეები, ამიტომ გაჩვენებთ აუცილებლად. რა მივიღე და როგორ დაანაერეთ. ამიტომ ასე წამდით, პიცა გაჩვენოთ, გოგო ბიჭებო, პიცა და პატარა უნდა დავაწვინო. მე მგონი იმას უკვე ჩაიძინა. ხო, ჩემ გოგონეს ჩაიძინა, ახლა წავიყვან საწოლში დავაწვინე. ესეც ჩემი პიცა, გავაკეთე ესე პიცა მარგარიტა. ნუ მარგარიტაში მარტო პომიდორია და მოცარელა, მაგრამ აქ დავუმატე რაღაცეები და აღარ მინდოდა ძეხვი ეგეთ რაღაცები, ამიტომ არ დავამატე ძეხვი და შემდეგ მეთქი აი ესე ხახს მოვაყრი ზემოდან. ეხლავე არ მოვაყრი, რადგან ღუმელში დაიწובה.
აკადაკი კეთდება ჩემი გოგრის სუპი. დარჩა 2 წუთი რომ მორჩეს მოხარშვას. ახლა პატარას გადავაწვენ და უკვე პიცას შევაგდებ. შემოვედით სახლში, მივიღე ამანათი და გაჩვენებთ რა გამოვიწერე. ახლავე გაჩვენებთ. ესე იგი, გამოვიწერე ესეთი ლამაზი კაბა. ჩემი თითქმის ფუგოსთვის ნახტრა ლამაზია. მაგრამ დიდია. ამიტომ ჩავაცმევ ალბათ უფრო მარტში ამას. თქვენი და ამიტომ ახლა სხვაგან დაგდეთ და ესეთი თავისი პატარა ბანტიკი მოხვა უსაყვარლეს. ვიყიდე ესეთ ბანტები ვით არის სასაჩუქრეთ, როცა საჩუქარს ფუთავ, ესეთი ლამაზი ბანტივით გამოვა გაჩვენეთ. ვიყიდე ესეთი რეიტუზები, 4 რეიტუზი, აი ესეთია. თეთრი, ვარდისფერი, სერი და შავი. რომ ჩაიცვას. ნახეთ რა ვუპოვე. აი ესეთი საყვარელი ძალიან ციცქნა. პატარა ფეხზე რომ ჩაიცვას, რადგან არ გითხარით, დაპატიჟებულები ვართ ქორწილში და ლამაზად რომ ჩავაცვა და თბილად რომ მქონდეს ფეხზე, მეთქი აი ამებს ჩავაწვე და ნახეთ რა სიცოცხლეა. კაბა აქვს ეგეთი ბეჟი ფერი, შემოსაცმელი ფუმფულა თეთრი, თეთრი რეიტუზი და ესეთი ლამაზი ბაჩიები. ნახეთ რა საყვარლებია. და გამოვიწერე კიდევ და გამომიწერია კიდევ. აი ესეთი ულამაზესი ბრასლეტი. ვი მეძახის. გავხსნი. პატარა როგორც პოლიტის მღერის. საყვარელი ბრასლეტია. ეს როგორი ბრასლეტია? ინსტაგრამში არის ძალიან ხოლმე აჩვენებენ, რომ ყველას ესეთი ლამაზი ბრასლეტი აქვს. და აი უზომოდ მომეწონათ. ან ორივე მხარე არის, ნახეთ, შავი და ეგ არის კარგი, როგორც ამოტრიალდება ბრასლეტი. ნახეთ რა სილამაზია, მეგობრებო. აუ როგორი ლამაზია. ცა გაჩვენებთ ახლოდან უფრო. ნახეთ. ძალიან ლამაზია და ამასთანავე გამოვიწირა ესეთი კოლიე.